დაკაში, ბანგლადეშის დედაქალაქში ქუჩებს სტუდენტები პატრულირებენ. აჩერებენ მძღოლებს, უმოწმებენ მართვის მოწმობებს და ღვედების გაკეთებისკენ მოუწოდებენ. Studentების განკარგულებაშია ბანგლადეშის დროებითი მთავრობაც, რომელიც ყოფილი პრემიერ-მინისტრის შეიხ ჰასინას გადადგომიდან რამდენიმე დღეში ჩამოაყალიბეს. შეიხ ჰასინა ბანგლადეშის მთავრობას 20 წელზე მეტი მართავდა. დროთა განმავლობაში კი მისი მართველობა სულ უფრო და უფრო ავტოკრატული გახდა. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გვაკისრია. ეს ჩვენი ქვეყნისთვის გავაკეთეთ. არასოდეს გქონია იმის ამბიცია, რომ ამასაკში ამხელა პასუხისმგებლობას ავიღებდით საკუთარ თავებზე. ამას მოჰყვება წნეხი, თუმცა თავდაჯერებულები ვართ. სტუდენტების პროტესტი თავდაპირველად საჯარო სამსახურში კვოტირების სისტემის გაუქმების მოთხოვნით დაიწყო, რომელიც სახელმწიფოსთან ძალადობრივ დაპირისპირებაში გადაიზარდა. შეტაკებებს მოჰყვა მსხვერპლი. შეიხ ჰასინამ კი ქვეყანა დატოვა. მიუხედავად მოსახლეობის ძლიერი მხარდაჭერისა, ბევრი შიშობს სტუდენტების გამოუცდელობის გამო. ასევე ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, თუ როდის დანიშნავს ვადამდელ არჩევნებს დროებითი მთავრობა. სტუდენტი მინისტრები ხაზს უსვამენ, რომ საარჩევნო პროცესის დაწყებამდე აუცილებელია სახელმწიფო ინსტიტუტების რეფორმა, წარსულის პოლიტიკური დინასტიების მიერ მიყენებული ზიანის გამოსასწორებლად. ამადერ ნეტიტი პოლიტიკური გამოცდილება არ გვქონდა, მაგრამ ჩვენი სტუდენტების მეთაურობით მოხდა რევოლუცია. ვფიქრობთ, რომ ის სტუდენტები, რომლებიც წარმატებით ედგნენ სათავეში აჯანყებას, სწორედ ის მოქალაქეები არიან, რომელთაც სახელმწიფო შენება შეუძლიათ. არჩევნების ჩატარება არ არის ერთადერთი მოვალეობა, რაც დროებით მთავრობას აკისრია. ახალი არჩევნების დანიშნვამდე აუცილებელია საარჩევნო კომისიის რეფორმა. ისევე როგორც ყველა სხვა სექტორში, ჩვენ ამ ყველაფერს ვაქცევთ ყურადღებას. შესაძლოა ასეთი რეფორმებით შევძლოთ შესაბამისი საარჩევნო და დემოკრატიული პირობების შექმნა ბანგლადეშისთვის. მთავრობის მეთაური ნობელის ლაურეატი ეკონომისტი მუჰამედ იუნუსი მიიჩნევს, რომ ყველა სამინისტროში უნდა იყვნენ სტუდენტები. მათ თანახმად კი მთავარი პრიორიტეტი სახელმწიფო ინსტიტუტების რეფორმაა, თუმცა ექსპერტების თქმით დროებით მთავრობას მნიშვნელოვანი ცვლილებების გატარების მანდატი არ აქვს. Professor Iunus და მის გუნდს უნდა ახსოვდეს, რომ მათი მთავარი პასუხისმგებლობა არჩევნების ჩატარებაა. მანამდე კი წესრიგის აღდგენა. ეკონომიკაც ფორმაშია. ეს არის ორი მთავარი რამ. მათ არ უნდა მიიღონ პოლიტიკის შემუშავების შესახებ გადაწყვეტილებები. ამ დროისთვის ბანგლადეშელი სტუდენტები რამდენიმე კვირიან სისხლიან დაპირისპირებასთან შეგუებას ცდილობენ. ასუფთავებენ სახლებს და უნივერსიტეტების კამპუსებს, რომლებიც აქციების დროს დაზიანდა. დემონსტრაციების ჩახშობის მცდელობების შედეგად დაიღუპა სულ მცირე 300 და დაშავდა 10000-ობით მოქალაქე.